მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9 საათზე, მე ვარ ლამ ციკლაური ვარ. რუსეთი ნატოს გაფართოებას და მასში საქართველოსა და უკრაინის გაწევრიანებას ისევ კატეგორიულად ეწინააღმდეგება. ამის შესახებ ვლადიმერ პუტინმა ფრანგ კოლეგასთან ემანუელ მაკრონთან მოლაპარაკების შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ემანუელ მაკრონმა კი პუტინს საქართველოსა და უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვა და უსაფრთხოების უზრუნველყოფის აუცილებლობა შეახსენა. Ჩვენ კატეგორიული წინააღმდეგი ვართ აღმოსავლეთით, ახალი წევრებით ნატოს გაფართოების. Ჩვენთვის საერთო საფრთხეს წარმოადგენს ნატოს შემდგომი გაფართოება ჩვენ საზღვრებთან. Ჩვენ არ მივდივართ ნატოსკენ, მაგრამ ნატო მოდის ჩვენსკენ, ამიტომ იმის თქმა მინდა, რომ რუსეთი აგრესიულია. Სახ ლოგიკას არ შეესაბამება. ნატოს ზოგიერთი ქვეყანა ეწინააღმდეგება უკრაინის ან საქართველოს ალიანსში მიღებას და რა თქმა უნდა, ჩვენ ამის შესახებ ვიცით. Არაერთხელ გვაქვს მოსმენილი. Ამ შემთხვევაში მე მაქვს კითხვა, თუ ეს ასია, მაშინ რატომ მოაწერეს ხელი ამ ქვეყნებმა 2008 წელს ბუქარესტში? Უსაფრთხოების მშენებლობა იმ ქვეყნების სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობის პატივისცემით უნდა მოხდეს, რომლებიც არ არიან ევროკავშირის ან ნატოს წევრები. Მე ვფიქრობ უკრაინაზე, მე ვფიქრობ საქართველოზე, მე ვფიქრობ მოლდოვაზე. Ამ სახელმწიფოების სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა დაცული უნდა იყოს, რადგან ისინი ჩვენს კოლექტიურ უსაფრთხოებაში მონაწილეობას იღებენ. ესკალაცია არავის ინტერესში შედის, არც რუსეთს და არც ევროპელებს ქაოსი და არასტაბილურობა არ სურთ. ამიტომაც უნდა შევთანხმდეთ კონკრეტულ ზომებზე, რათა სიტუაციის სტაბილიზირება და დეესკალაციისკენ გადასვლა მოხდეს. Ucrainis crizisis მოგვარებისა და რუსეთის აგრესიის შემთხვევაში მოქმედების გეგმებზე ვაშინგტონში ჯო ბაიდენმა და გერმანიის კანცლერმა ისაუბრეს. Თეთრ სახლში გამართულ შეხვედრაზე შტატებისა და გერმანიის ლიდერებმა მჭიდრო ალიანსის შენარჩუნებისა და ძლიერი სასანქციო პაკეტის შემუშავებაზე იმსჯელეს. Germania და შეერთებული შტატები ჩვენს მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ერთად მჭიდროდ მუშაობენ დიპლომატიური რეზოლუციების გასატარებლად. Ჩვენ მკაფიოდ განვაცხადეთ, რომ მზად ვართ კეთილსინდისიერად გავაგრძელოთ მოლაპარაკებები რუსეთთან. Germania ასევე არის ლიდერი, რომელიც დაძაბულობის დეესკალაციისკენ უბიძგებს და ნორმანდიული ფორმატის მეშვეობით დიალოგს უწყობს ხელს. Იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი უკრაინაში შემდგომ შეჭრაზე გააკეთებს არჩევანს, ჩვენ მზად ვართ ამისთვის ნატოსთან ერთად. Თუ რუსეთი შეიჭრება, ეს ნიშნავს, რომ ტანკები ან ჯარები კვლავ გადაკვეთენ უკრაინის საზღვარს და მაშინ ჩრდილოეთის ნაკადი 2 აღარ იქნება. Ჩვენ ძალიან რთულ სიტუაციაში ვართ. უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო საფრთხე არსებობს და ჩვენ არ შეგვიძლია ამაზე გავჩუმდეთ. Ჩვენ ვხედავთ დიდ სამხედრო ძალას უკრაინის საზღვრის გასწვრივ. Ეს ევროპის უსაფრთხოებისთვის სერიოზული საფრთხეა და ამიტომაც მნიშვნელოვანია ვიმოქმედოთ ერთად, ვიდგეთ ერთად და ერთად გავაკეთოთ ის, რაც საჭიროა. Საქართველოს და უკრაინას სოლიდარობა და მხარდაჭერა უნდა დაუდასტუროს, განაცხადა ბრიუსელში მყოფმა პოლონეთის პრეზიდენტმა. იგი ნატოს გენერალურ მდივანს შეხვდა, მან შესავალ სიტყვაშივე აღწერა საქართველო და სალმე ზურაბიშვილთან შეხვედრა. პრეზიდენტმა თქვა, რომ გენერალურ მდივანს შესთავაზა ნატოს მადრიდის სამიტამდე ნატო უკრაინისა და ნატო საქართველოს მაღალი დონის შეხვედრები გაიმართოს. Რუსეთს უკრაინის საზღვართან მობილიზებული ჰყავს 100,000-ზე მეტი სამხედრო და ველოდებით ამ რიცხვის 30,000-ით გაზრდას. საქმე გვაქვს ცივი ომის შემდეგ საჯარისო ნაწილების ყველაზე მასშტაბურ მობილიზებაზე. სამხედროების განთავსება უკრაინის საზღვართან გაუმართლებელია. არ არის გამჭვირვალე და თან ეს ხდება ნატოს საზღვართან ახლოს. ნატო ყურადღებით ადევნებს თვალს მოვლენების განვითარებას. ამ სიტუაციაში რუსეთთან დიალოგი ახლა გაცილებით მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ პოლიტიკური გზები მოხდეს სიტუაციის დეესკალაცია. Მე დღეს კიდევ ერთხელ გავუგზავნე რუსეთს მოწვევა ნატო რუსეთის საბჭოს გამართვის თაობაზე. Მე შევთავაზე ნატოს გენერალურ მდივანს, გავმართოთ ნატო საქართველოს და ნატო უკრაინის კომისიების ხდომა უმაღლეს დონეზე მადრიდში. ჩინეთში ჩასვლამდე მე მქონდა შესაძლებლობა შევხვედროდი და მესაუბრა საქართველოს პრეზიდენტთან. ჩემი მიზანი იყო მესაუბრა საქართველოს პრეზიდენტთან უსაფრთხოების საკითხებზე, მოსაზრებები გაგვეცვალა. Ჩვენ უნდა დავპატიჟოთ საქართველო და უკრაინა სამიძე კომისიის ფორმატში და დავუდასტუროთ სოლიდარობა.
Chis schiate mă vidi ganu agresor de gamușe, băs mă axer xepstuara nats modzra oba pati mari ex prezidenti saga modzeba comisii șesac mnelat. Chme bisaj ilor audeno bis mobilizeba. Sa parlamento opoziții nats eliam proces emijneba nats elekim xarda cerat sapireps. Reglamenti smiche duit saga modzeba comisii șesac mnelat urmutstati deputati sp xarda cerat sajira. Martuli gundis tuis comisii șek mnis mizezi absurduria de picrobenrom. Amit saga șulis partias parlamenti șesulis გამართლება უნდა. Ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ჩვენს კოლეგებთან, რომ მოვიპოვოთ მათი მხარდაჭერა აღნიშნული კომისიის დაფუძნებაში და შექმნაში. Რა თქმა უნდა, არ იქნება ეს ყველაფერი ადვილი. მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, ვინაიდან მესამე პრეზიდენტია, არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, ამ საფუძვლით შესაძლებელია საგამოძიებო კომისიის შექმნა, მით უმეტეს, რომ ავირიდოთ თავიდან სპეკულაციები. Კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ჩამოყალიბება კომისიის. Მე პირადად მიმაჩნია, რომ ეს არ არის სწორი და ამის გაკეთება არ შეიძლება. Საგამოძიებო კომისიის შექმნა, ეს მე უფრო ფიქრობ, არის ცდელობა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, რომ თვითონ თემა მიხეილ სააკაშვილი არ მოხსნან სატელევიზიო ეთერების დღესასწრებიდან. Ვერ ხედავ ობიექტურ აუცილებლობას და მოცემულობას იმისა, რომ ესეთი ტიპის საგამოძიებო კომისია შექმნილი იქნას პარლამენტში. საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას არ აინტერესებს ეს კომისია შეიქმნება თუ არა, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ პატიმარ სააკაშვილის უფლებებთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები აღარ არსებობს იმის შემდგომ, რაც ყველა უწყებამ თავის დროზე გასცა სათანადო პასუხი. ისი უფლებრივი და ჯანმრთელობრივი მდგომარეობა არის დაცული. დანარჩენი ყველა საკითხი არის სპეკულაციები. კარგად ვიცით, ეხა ნაციონალურ მოძრაობაში რა პროცესებიც მიმდინარეობს. Nicamelia scandaluri განცხადებები მართველი გუნდისთვის იმის დასტურია, რომ ნაც მოძრაობაში დაპირისპირება. Ვიდეო ჩანაწერი, რომელიც ქრონიკამ ექსკლუზიურად მოიპოვა, ჩანს, რომ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს გაქცეული ლიდერის ჩამოსვლა არ სურდა. Nicamelia აღიარებს, რომ სააკაშვილმა პარტიის გეგმები არია. Ნაციონალურ მოძრაობაში უკვე იმდენად ღრმა არის და დიდი ეს დაპირისპირება, რომ ის უკვე საჯარო ჯონავს. Ფაქტიურად ყველა პრობლემა, რაზეც ნიკამელიამ ამ გავრცელებულ ვიდეოში ისაუბრა და რომელიც მან თავად დაადასტურა, რა თქმა უნდა, რეალურია და ამას ყველაფერს აქვს საფუძველი ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ძალიან დიდი ხანია წამგებიან პოლიტიკას ეწევიან. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პოლიტიკური დიდი განხეთქილება საზოგადოებისათვის არის აისბერგივით. საზოგადოება ხედავს მხოლოდ მცირე ნაწილს იმ ძალიან დიდი სიღრმისეული მნიშვნელოვანი ცვლილებებისა, რომელიც მიმდინარეობს. ამ პარტიამ ვერ მოახერხა ვერც განახლება, ვერ მოახერხა საკუთარი დანაშაულების აღიარება და საზოგადოებაში მათი ნდობის ხარისხი დღითი დღე იკლებს. Საპარლამენტო ოპოზიციის რიგები კიდევ სამი კანონმდებლი შემცირდება. Საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტმა შალვა ნათელაშვილის, ელენე ხოშტარიასა და ბადრი ჯაფარიძისთვის მანდატების გაუქმების საკითხს მხარი დაუჭირა. სადეპუტატო უფლებამოსილება თავისავე მოთხოვნით შეუწყდება კახა კუჯავასაც. Ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ ოპოზიციონერი დეპუტატებისთვის მანდატის გაუქმება პოლიტიკური გადაწყვეტილება. მართველ გუნჩი კი განმარტავენ, რომ მანდატების საკითხზე მსჯელობა კანონის მოთხოვნაა. Procedurii მიხედვით საკითხი მომდევნო სასესიო კვირაში პლენარულ სხდომაზე გავაკენჩ საყრელად და მას 76 დეპუტატის მხარდაჭერა დასჭირდება. Იმისი მტკიცება ვინმეს მხრიდან, რომ სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს უფლებამოსილების შეწყვეტისთვის, რომ თურმე ვიღაცას ვიღაცის ეშინია და ასე შემდეგ, არის იმედენად უსაფუძლო განცხადებები, რომ არის მორიგი სპეკულაციები ამ ადამიანებს, ნაწილს მათგანს. Მორალური უფლებაც კი არ აქვთ, რომ პარლამენტში იყვნენ. Წელიწად ნახევარია თითქმის, რაც პარლამენტი არჩეულია და მეათე მოწვევის პარლამენტი ფუნქციონირებს და ამ შენობაში ერთხელაც კი არ არიან ნამყოფი. Kievში უცნობ პირებმა საქართველოს იუსტიციის ყოფილ მინისტრს ზურაბადეიშვილს სემეს ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია არცელებს. Როგორც კიევის პოლიციაში აცხადებენ, ადეიშვილს 4 დაუდგენელი პირი დაესხა თავს სემეს და გაუჩინარდნენ. Მათივე ცნობით მიყენებული დაზიანების გამო ადეიშვილის ჰოსპიტალიზაცია გახდა საჭირო. Მედიის ცნობით სემის ფაქტი ადეიშვილის საქართველოსში საქმიანობასთანაა დაკავშირებული. Ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს. Ცნობისთვის, ზურაბ ადეიშვილი ამჟამად უკრაინის გენერალური პროკურორის მრჩევლად მუშაობს.
Fitch-მა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BB დონეზე და სტაბილური პერსპექტივა უცვლელად დატოვა. Მთავრობის ეკონომიკურ გუნდში განმარტავენ, რომ სარეიტინგო კომპანიის მიერ რეიტინგისა და პერსპექტივის უცვლელად დატოვება ნათლად მიანიშნებს ნდობას ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკისა და მაკროეკონომიკური გარემოს მიმართ. Სარეიტინგო კომპანიის ანგარიშის მიხედვით საქართველოს რეიტინგის ძირითად განმსაზღვრელ ფაქტორებს სანდო და ეფექტიანი პოლიტიკა და სხვა BB რეიტინგის მქონე ქვეყნებთან შედარებით ძლიერი მართლობის ინდიკატორები წარმოადგენს. Ძირითად ინდიკატორები, რომლებიც ხაზგასმულია ფიჩის ანგარიშში, ეს არის სანდო და ეფექტური პოლიტიკა და ასევე სხვა ქვეყნებთან შედარებით უფრო მაღალი მართლობითი ინდიკატორები, ასევე ანგარიში ცალსახად უსვავს ხაზს სწრაფ ეკონომიკური აღდგენის ტემპს, რომელიც დააფიქსირა საქართველოს ფიჩის ანგარიში, ასევე აკეთებს პროგნოზს დაახლოებით 5.5%-ით საქართველოს ეკონომიკის ზრდას მომავალ წლებში, რაც არის რეგიონში, არა მხოლოდ ჩვენ, არამედ ფართო რეგიონში რეკორდული და ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ეკონომიკური ზრდის. Semeki Telasa da Telmikoshi monitoringis განაგრძობს აღნიშნული მონიტორინგით მრიცხველებიდან მონაცემების აღების სისწორე შეისწავლიან დეკემბერსა და იანვარში გაზრდილი გადასახადის გამო Semekshi უკმაყოფილო მოქალაქეების უამრავი საჩივარია შესული. ცნობილია, რომ არსებითი დარღვევების შემთხვევაში მარეგულირებელი კომისია გაორმაგებულ ჯარიმებს გამოიყენებს. Შეგახსენებთ, რომ არაზუსტი დარიცხვების გამო თელმიკო 75.000 ლარი, თელასი კი 50.000-ით გასულ წელს უკვე დააჯარიმეს. Უშინდელი დღიდან ჩვენს მიერ შექმნილმა სპეციალურმა ჯგუფმა უკვე დაიწყო შესწავლა, რაც გულისხმობს დარიცხვის კანონიერების და სისწორის შესწავლას, იმის შესწავლას, თუ რამდენად სწორად მოხდა ქვითრების გაგზავნა აბონენტებთან და რამდენად, ასე თქვა, ჩვენს მიერ დადგენილი წესების ფარგლებში მოქმედებენ კომპანიები, როცა ახორციელებენ მონაცემთა აღებას, დარიცხვას და ქვითრების გაგზავნას. მათ ერთვიანი სამუშაო ადამიანეთის კომისიის გადაწყვეტილებით, რომელიც ამოიწურება 3 მარტს და შესაბამისად ამ პერიოდისთვის კომისიას ხელთ ექნება ინფორმაცია იმ, ასე თქვა, ვითარების შესახებ, რასაც რეალურად ქონდა ადგილი. Მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ომიკრონი უმართავად ვრცელდება და დადებითობის ყოველდღიური მაჩვენებელი 30%-ს აღწევს, მოსახლეობა იმუნიზაციის პროცესში ჩართვაზე კვლავ უარს ამბობს. მას შემდეგ, რაც საზოგადოებამ ომიკრონი უბრალო გაციების სახელით გაიცნო, ვაქცინაციის ყოველდღიურმა მაჩვენებელმა კიდე უფრო დაიწია. მედიკოსები გვაფრთხილებენ, რომ ომიკრონი შედარებით მსუბუქი მიმდინარეობის მიუხედავად უწყინარ ვირუსად არ უნდა მივიჩნიოთ. Ეს არის ძალიან დიდი და ყველაზე სერიოზული შეცდომა იმისი მოლოდინი, რომ ომიკრონი არის ჩვეულებრივი გრიპი, ჩვეულებრივი გაცილება, არა უფრო მძიმე, და ამიტომ მას პრაქტიკულად არაფერი არ ჭირდება და შესაბამისად არც ვაქცინაცია არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ თუ დაგვემართება, ამას ვიღებთ გადავიდეთ. ომიკრონი არის შედარებით მსუბუქი ვირუსი დელტა შტამი, მაგრამ არც ისე მსუბუქი. ჩვენთან რომ ომიკრონს აგებულად ეპრობია, აი ეს არის უდიდესი შეცდომა. ერთადერთი გამოსავალი არის ვაქცინაცია. ყოველ დღე მისვენ ინფორმაცია, რომ ვაქცინირებულია მხოლოდ 2000 კაცი, არა 1500 კაცი, არ თუნდაც 6000 კაცი. ეს არის მიზერი, ეს არის არაფერი. არ უნდა ვთქვათ, რომ რახანესია, ესე იგი ომიკრონი მსუბუქი მიმდინარეობის არის და არც ვაქცინაცია, არც ნიღბის დარება, არც დისტანცირება აღარ არის საჭირო, მერე რა გადავიტან კორონავირუსს და ამით დამთავრდება ყველაფერი. ზებულება ნამდვილად არ არის ესეთი, ვინაიდან მოსახლეობის გარკვეული ფენისთვის და გარკვეული კონტინგენტისთვის ის არის გაცილებით უფრო მძიმე, ვიდრე ის, რასაც ჩვენ გაციებას ვეძახით. ამიტომ ის, რაც ჩვენთვის პრიორიტეტულია, ვაქცინაცია და განსაკუთრებით აქცენტი გვაქვს მესამე დამატებით ბუსტერ დოზაზე. ეპიდემიოლოგების თქმით, ინფიცირების დადებითობის მაჩვენებელი მომდევნო 10 დღის განმავლობაში კვლავ გაიზრდება, მიუხედავად იმისა, რომ ომიკრონი შედარებით მსუბუქად მიმდინარეობს, ამან არ უნდა მოგვადუნოს და დავიცვათ რეკომენდაციები, განსაკუთრებით კი პირბადის სწორად გამოყენება. მარტივად არ უნდა შევხედოთ ამ დაავადებას, იგი ნამდვილად
ესე პირდაპირად ვერ შევატარებთ რომ ეს არის იგივე გრიპი. სამწუხაროდ არ ახასიათებს მას არც გრიპისნაირი სეზონურობა და შეიძლება უფრო მეტ შემთხვევაში უფრო რთულადაც მიმდინარეობდეს. ნამდვილად ეფექტურია ვაქცინაცია და ეს არის ერთადერთი ყველაზე სწორი და ყველაზე ეფექტური საშუალება ამ დაავადების თავიდან აცილების ან თქვა ძიმე ფორმების პრევენციის. აუცილებელია რომ მაქსიმალური ყურადღებით მოსახლეობა გადაერთოს რეგულაციების დაცვაზე და იმუნიზაციის პროცესში ჩართულობაზე. რეგულაციების დაცვაში კი აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ პირბადის ტარება, რომლის მარჩენების მეტაბზე არის 40%, რაც არის ძალიან მცირე რაოდენობით. აუცილებელია მოსახლეობა ჩაერთოს იმუნიზაციის პროცესში, რადგან სხვა შემთხვევაში თუ არ გამოვიყენებთ ამ ორ უნიშნელოვანეს ბერკეტს, მდგომარეობა მუდმივად რთული იქნება ჩვენს ქვეყანაში და ეს შეიძლება გაგრძელდეს წლის ბოლომდეც. ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედინიუს RTL-ში. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება. დროებით.